ნუ სააკაშვილის დედა მოუტყან მე. რა ახია მაგაზე რომ ბზის რა. რა ახია მაგას კიდე უნდა დაუმატონ მაგ დედა მოტყრულს, რომ აი ესენი რომ მოათრია რა. აი ამათი მოთრევისთვის უნდა იჯდეს მარტო. მოუხსნან უნდა ის პიჯაკები და პირდაპირ ჩაუწერონ ნაციონალ ოცნების ხელისუფლებაში მოყვანის გამო. რატო ზის სააკაშვილი? რატო და რუსეთის კგბ რომ მოიყვანა საქართველოში ხელისუფლებაში? 9 აპრილის ქვეყანაში და სოხუმ და ცხინვალ დაკარგულ ქვეყანაში რომ რუსები მოიყვანა ხელისუფლებაში. ეს ხო უნდა მოახერხო, არა? მაგი კი არა, მარტო სააკაშვილი რო ზის და მთელი ნაციონალები რო ზიან, აი ეგ არის დანაშაული. სულ ყველა უნდა იჯდეს ეგ ბოზიშვილები. ღარიბაშვილთან ერთად უნდა იჯდნენ იქა და ერთად დადიოდნენ პრაგულკებში იქა.